ესა პირველ რიგში არის ტყუილი, რაც ყველაზე ამაზრზენია, იმიტომ რომ პირობას როცა დებ და რამდენიმე ადამიანმა დაგდო ამ საკითხს არ დაუბრუნდები, ერთხელ მაინც ყოლა მოხდეს პრეცედენტი, რომ საკუთარ პირობას შეასრულებენ ადამიანებს. მეორე, როდესაც ისახე რომეს არ არის რუსული კანონი, სწორედ ესე დაიწყო რუსეთში. მე საერთოდ პრობლემა არ მექნებოდა კონკრეტული მტრული ქვეყანა რომ ჩაეწერა. რუსეთი, იმიტომ რომ ჩვენი თავი მდარი არის რუსეთი, რუსეთის გავლენები ჩვენ ქვეყანაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამის აღმოჩნდა. თუ გამჭვირვალეობაზე აქვთ პრეტენზია, რომ ჩვენ რაღაც გამჭვირვალეობას დავშინია, მე პირადად არც ამ ორგანიზაციის წევრი ვარ და არც NGO-სთან მაქვს შეხება, მაგრამ აი შარში მაგალითად ჯენ ფოტო აპრიალებს და იძახენ, რომ ვარ უცხო ქვეყნის გავლენის აგენტი და ახალგაზრდებ წამლავ. მაშინ თვითონ რატომ შეიძლება რუსეთის ჩაწერა აი ამ კანონში? პირადად მე სიამოვნებით ჩავწერდი, იმიტომ რომ იქნება სკოლები, ბანკები, ბიზნესები, 100,000-ზე მეტი რუსიანი ჩასახლებული ჩვენს ქვეყანაში, ბათუმი ფაქტურად ძალეკა პატარა რუსეთის გუბერნიას და ემსგავსა და არც ვიცით ვინ არიან, დაუცველებიან. ჩაწერო რუსეთის მის ამოღები არის.